ტოკიოს უნივერსიტეტის სამეცნიერო ჯგუფმა შეიმუშავა ტექნიკა, რომლითაც რობოტული სახეები ადამიანის კანის უჯრედებით დაყარეს. ეს მიღწევა კიდევ უფრო მეტად გვაახლოებს მომავალთან, რომელშიც რობოტები ჩვენი ყოველდღიურობის ბუნებრივ ნაწილად იქცევიან. ტოკიოს კვლევითმა ჯგუფმა ჰარვარდის მეცნიერ მიჩიო კავაისთან ერთად ადამიანის კანის უჯრედების ნაზავი კოლაგენის ბაზაზე გადაიტანა. შემდეგ კი 3D დასაბეჭდად განკუთვნილ ყალიბზე მოათავსა. მიღებული შედეგი გასაოცარია. ეს ხელოვნური კანი სრულიად მოქნილია და რობოტის მოძრაობას ზუსტად მიჰყვება. წარმატებული შედეგის მიუხედავად ეს მხოლოდ დასაწყისია. მეცნიერები გეგმავენ, რომ შემდეგ ვერსიებს ნაოჭები, კანის სქელიფენა, ოფლის ჯირკვლები და ნერვებიც კი დაემატება. შესაბამისად, რობოტები არამხოლოდ მიმიკების უკეთ კონტროლს შეძლებენ, არამედ თავიანთ ხელოვნურ სახეებზე მზის სიმხურვალესაც კი იგრძნობენ. საგულისხმოა, რომ კვლევის შედეგები რობოტიკას სცილდება. მაგალითად, კოსმეტიკურ ინდუსტრიაში შეიძლება დიდი სარგებელი მოიტანოს. მაგალითად, ერთთვიანი ექსპერიმენტის დროს რობოტ სახეზე გამომეტყველების ნაოჭები განუვითარდა, რაც კანის დაბერების პროცესს მსგავსება. ამ უნარის გამოყენება ახალი კოსმეტიკური და კანის მოვლის საშუალებების გასატესტად შეიძლება. კერძოდ ისეთების, რომლებიც ნაოჭების პრევენციასა თუ შემცირებაზეა ფოკუსირებული. უბრალოდ, მოცემულ ეტაპზე ხელოვნურ კანს აკლია სენსორული ფუნქციები და სისხლის ძარღვები, რაც ლაბორატორიის გარეთმის გამძლეობას ზღუდავს. შესაბამისად, კვლევის მომდევნო ეტაპიც ამ გამოწვევის გადაჭრაა. აბა საჭმელად ვარგის ცემენტზე რა სიტყვით? რაღაც დისტოპიურ მომავალს გავს, რომელშიც საჭმელი არაფერი გვაქვს და ცემენტზე გადავედით. ასფალტი ვჭამოთ? ახლობით ისეთივეა. თუმცა ზედმეტადაც ნუ გავაზვიადეთ, რადგან ახლა ტოკიოს უნივერსიტეტის მეცნიერთა ინოვაციაზე უნდა გესაუბროთ, რომლებმაც ცემენტი საკვების ნარჩენებისგან დაამზადეს. ამას ორგანული მასალებისგან ცდილობენ. იქნება ეს ყავის მარცვლები, ბანანის კანი, ჩინური კომბოსტო თუ ფორთოხლის კანი. პროცესი დაახლოებით ასეთია. ამ მასალებს აშრობენ, შემდგომ უმშავენ, წყალსა და სანელებლებს ურევენ, მაღალი ტემპერატურის ყალიბში ათავსებენ და ცემენტს იღებენ. თანაც ექსპერიმენტის ადრეულ ეტაპზე აღმოაჩინეს, რომ მიღებული მასალა ცემენტზე 3-ჯერ უფრო გამძლეა, ნესცაც უძლებს, სოკოებსაც და მწერებსაც. საკვებად ვარგისიც არის, თუმცა ალბათ ყველაზე გემრიელი რამ არ იქნება, მათ შორის რაც გიჭამიათ. იქედან გამომდინარე, რომ ცემენტი ერთ-ერთი ყველაზე მეტად მოხმარებადი პროდუქტია, რის გამოც მილიარდობით ტონა ნახშირბადის ემისიაზეცაა პასუხისმგებელი. მეორე მხრივ კი საკვების ნარჩენების მართვის პრობლემა საკმაოდ მწვავე ხასიათს იძენს. ეს პროდუქტი იდეალურ გამოსავალს უნდა გვთავაზობდეს. შესაძლოა შენობებისთვის არ გამოიყენონ, მაგრამ მრავალი მიმართულება არსებობს, რომლებშიც საკვები ნარჩენებისგან დამზადებული ცემენტი გამოსადეგი შეიძლება დარჩეს. ამგვარად პოტენციალი დიდია, დანარჩენს კი დრო და ექსპერიმენტები გვიჩვენებს.